ამერიკელ მამას ბრენდონ მიჩონს არ უნდა რომ მის შვილებს სკოლაში ასწავლონ გენდერული იდენტობა და კრიტიკული რასობრივი თეორია. წერს ვებგვერდი Fox News. მას მიაჩნია რომ სასკოლო პროგრამა უნდა გააჩინოს წიგნიერება და არ უნდა დაკავდეს იდეოლოგიურობით. მე ვარ მამა როგორც სხვა ათასობით ამერიკაში. მე ვზრუნავ ჩემს ოჯახზე, მონაწილეობ ჩემი შვილების ცხოვრებაში და მჯერა რომ ჩემი ქვეყნის საჯარო განათლების სისტემა ასწავლის ჩემს შვილებს იყვნენ მზად წარმატებისთვის, როცა გაიზრდებიან. პანდემიამ ფარდა ახადა საიდუმლოებას და ნათელი მოფინა იმას, რაც სინამდვილეში მოხდა ჩვენ სკოლებში. როგორც სხვა მშობლებს ამერიკაში მეც მომბეზრდა ეს ყოველივე. მე მომბეზრდა სკოლები, რომლებსაც ინტერესთა ჯგუფები ხელმძღვანელობენ. რაიონული განათლების დეპარტამენტები აშუქებენ მშობლებს და აბსოლუტურად ძალაუფლებით დიქტატორებივით მართავენ ირგვლივ ყოველივეს. ამიტომაც აღშფოთებული ვიყავი და ჩვენი რაიონის ჩინოვნიკებს ავუხსენი, რომ ველოდი მათ უკეთეს მუშაობას. თუ ეს არ მოხდება, ისინი უნდა წავიდნენ, რადგან ჩემნაირი მშობლები და ბევრი სხვა დიდი სიამოვნები დაიკავებენ მათ ადგილს. მშობლებს არ სურთ, რომ მათ შვილებს ასწავლონ გენდერული იდეოლოგია და კრიტიკული რასობრივი თეორია. ჩვენმა შვილებმა უნდა ისწავლონ წერა-კითხვა. მთავარი, რაც ადამიანებს ათანაბრებს, ეს არის წიგნიერება. ასწავლეთ ყველა ბავშვს ნებისმიერი შემოსავლის წარმოშობა, წაიკითხოს და გაიგოს წაკითხული და მიეცით მათ ძალა გადაწყვიტონ საკუთარი მომავალი. ორწლიანი დისტანციური სწავლებისა და ჩვენი შვილების განათლების პოლიტიზების შემდეგ მშობლები კითხვის ნიშნისქვეშ აყენებენ საჯარო განათლების სისტემას, მის მოტივებსა და მიზნებს. მთელი ქვეყნის მასშტაბით მშობლებს აქვთ სურვილი განიხილონ, თუ როგორ აპირებს განათლების სისტემა გამოასწოროს გამოვლენილი სასწავლო ხარვეზები. ვეუბნებიან რამეს წიგნიერების ან ზოგადად წიგნიერების ხარვეზების შემცირების შესახებ. არა, ამის ნაცვლად ჩვენ გვესმის გენდერული სითხის, იდეოლოგიისა და ინდოქტრინაციის ირგვლივ აგებული სასწავლო გეგმის შესახებ. ცხადია, რომ ინტერესთა ჯგუფები და პოლიტიკური ელიტა არაცნობიერებდნენ ჩვენ სამშობლოს, როცა გუბერნატორი გლენ ინკიანი ავირჩიეთ. როდესაც ტერი მაკალიფმა დებატების დროს განაცხადა, რომ მშობლები არ უნდა იყვნენ ჩართული შვილების განათლებაში, ვირჯინიის ამომრჩევლები შოკში იყვნენ. ჩვენ ვიხდით გადასახადებს და ჩვენი ფული მიდის საჯარო განათლების სისტემის გადასახდელად. ამიტომ ჩვენ ვართ პირდაპირი ინვესტორები საგანმანათლებლო პროცესში. ჩვენი წმინდა უფლება და მოვალეობა აქტიური მონაწილეობა მივიღოთ ჩვენი შვილების აღზრდაში. და ის ფაქტი, რომ სახელმწიფო მოხელე სხვაგვარად აცხადებს, ძირს უთხრის მის ავტორიტეტს, დისკრედიტაციას უწევს მშობლებს, მოქალაქებს და გადასახადის გადამხდელებს მთელი ქვეყნის მასშტაბით. გუბერნატორი იანკინი დაპირდა, რომ სახელმწიფოს ყურადღება გამახვილდებოდა მათემატიკის დაჩქარებულ გაკვეთილებზე და მან მიიღო სრული მხარდაჭერა ამ საკითხთან დაკავშირებით. წერაკითხვის უნარი და მათემატიკა განუყოფლად არის დაკავშირებული ფინანსურ ცოდნასთან. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა შვილებმა გაიგონ, რას კითხულობენ. გარდა ამისა, ნებისმიერმა ადამიანმა უნდა დაინახოს, როგორ მოქმედებს მისი ფული და ფინანსური გადაწყვეტილებები მის ცხოვრებაზე. ჩვენს ქვეყანაში არსებული ეკონომიკური კლიმატის გათვალისწინებით გასაგებია, რომ ბევრ ჩვენს არჩეულ ლიდერს შეუძლია განახორციელოს ფინანსური წიგნიერების ტრენინგის პროგრამა. და ბოლოს, მშობლებს არ სურთ, რომ კორპორაციები ჩაერთონ პოლიტიკაში ისეთი კანონების წინააღმდეგ, როგორიც არის ფლორიდის შტატში მიღებული კანონები, რომლებიც იცავს მათ შვილებს სექსუალური შინაარსისაგან. ასეთი სამართლებრივი დოკუმენტი, რომელსაც გუბერნატორმა რონ დესანტისმა მოაწერა ხელი განათლებაში მშობლის უფლებების შესახებ კანონს, საერთოდ არ არის საჭირო, რადგან ეს უნდა იყოს ნაგულისხმები. ჩვენ გვინდა, რომ პოლიტიკოსებმა ნათლად აჩვენონ, რომ ბავშვებს, როგორც მოსახლეობის ყველაზე დაუცველ ნაწილს, ჭირდებათ დაცვა. არ არის საჭირო მათთვის სექსუალური ორიენტაციის ან გენდერული იდეოლოგიის სწავლება. ჩვენმა შვილებმა უნდა შეინარჩუნონ მთლიანობა ბავშვობაში და ახალგაზრდობაში. ჩვენ უფროსებმა უნდა მივცეთ მათ საშუალება დაუბრუნდნენ სასკოლო განათლების საფუძვლებს, როგორიცაა წერა-კითხვა, არითმეტიკა და მეცნიერება. მშობლებს ვთხოვ, გააგრძელონ ჩართულობა ამ პრობლემის გადაჭრაში, განაგრძონ საუბარი, კითხვების დასმა და პოზიტიური ცვლილებების ზალა. არასოდეს არ ყოფილა ახალი ამბები ამდენი შეხვედრის შესახებ განათლების დეპარტამენტში, როგორც ახლაა. ეს იმიტომ ხდება, რომ მშობლები იღებენ პასუხისმგებლობას შვილების აღზრდაზე. ქვეყანაში ყველაზე ძლიერი გაერთიანება არის ის, რომელიც ყოველთვის და პირველ რიგში ბავშვების ინტერესებს წარმოადგენს. ამას მშობლების კავშირი ქვია.